გარდაცვლილი ექთნის ოჯახი ახალი მტკიცებულებების შესახებ საუბრობს. მათი ინფორმაციით იკვეთება გარემოებები, რომელთა გასაჯაროებასაც უახლოეს დღეებში აპირებენ. მანამდე კი გარდაცვლილის ოჯახი კონსულტაციებს ადვოკატთან გაევლეს. გუშინ გვიან ღამით საქართველოში დაბრუნდა მეგი ბაქრაძის დედა, რომელიც წლებია ემიგრაციაში იმყოფებოდა. დედის ინფორმაციით მის შვილს ჯანმრთელობის პრობლემები არ ჰქონია. ჩემი კოლეგა ნიკა საჯაია ჩემო გვერდზე ახლა პირდაპირ ეთერში. ნიკა, რა განცხადებებს აკეთებს ოჯახი? Tamna gardaçvlilis reda gushin guyangam dabrunda samshobloshi rogor chen agnishne bunebrevi amas mediastan saubari uchirs tumtsa tsire ganmarteba gaaketa megi bakratsi jamtalobis mdgomareobastan dakavshirebi da rogor gardaçvlilis reda ambobs mishvils jamtalobis problemebi arkonia is arqopilo aseve allergiuli mediashi vrtseldeboda informatsia ro megi bakratzem gadaitan aseve rtuli operatsia rasats shesadzloa rom moqoloda da khonoda amas kavshiri mis allergiulobastan dakavshirebi tumtsa gardaçvlilis reda ამბობს, რომ მან ერთადერთი ოპერაცია 7 წლის წინ ჩაიტარა, ეს იყო საკეისრო კვეთა, რომელსაც გართულებები არ მოყოლია. დედასაც აქვს კითხვები და ისიც ითხოვს დროულად პასუხებს, თუ რა გახდა ახალგაზრდა ქალის გარდაცვალების რეალური მიზეზი. ორი წლის წინ ოპერაცია ქონდა მძიმე გადატანილიო და ზიმი არა, ორი წლის წინ არა. ერთ საკეისრო იყო, არაფერი მძიმე არ იყო. არაფერი არ აწუხებდა. ახლა როგორი საკეისრო გაიარა, გაიკეთა 7 წლის უკან. ასევე ოჯახის წევრები აკეთებენ დილიდან მედიასთან განცხადებებს და ისინი საუბრობენ, რომ საქმეში ახალი მტკიცებულებები შესაძლოა, რომ გამოიკვეთოს. ოჯახი მიუთითებს ამ შემთხვევაში საავადმყოფოს რეაგირებასთან დაკავშირებით. ასევე ნაწილი საუბრობს, რომ ექიმები არ იყვნენ გადამზადებული და მათ არ იცოდნენ, თუ როგორ უნდა მოქცეულიყვნენ კრიტიკულ სიტუაციაში. გარდა ამისა, ოჯახის წევრები გარდაცვლილის ასევე საუბრობენ და კითხვებს სვამენ, თუ რა პირობებში ინახებოდა ვაქცინა და იყო თუ არა დაცული პროტოკოლით გათვალისწინებული პირობები. ისინი სხვა დამატებით დეტალებზე ჯერჯერობით თავს იკავებენ და აცხადებენ, რომ ადვოკატებთან გაივლიან კონსულტაციას და იმისთვის, რომ არ მოხდეს უდანაშაულობის პრეზუმფციის დარღვევა. დამატებით კომენტარს მედიასთან ამ საკითხზე ჯერჯერობით აღარ აკეთებენ. ჩვენ იგივე ამბავზე ვრჩებით, იგივე იმაზე, რომ მოხდა არასორი აცრა, მოხდა არასორი ინფორმის. ან იყო ვაქცინა გასნინ, ან არანორმალურად შენახული და ან იყო დავდოროვი ნიუსი აკეთებული. ეგ არის ჩვენი, ეს ეგ არის მეტი არ. არ იყვნენ მომზადებულები მაგ ვაქცინის. ვერ ჩაუტარეთ სათანადო ზონა. ვერც დახმარება ჩაუტარეთ და ვერც ვაქცინაცია ვერ გააკეთეს. სწორად. ქონია ჩივილები, რაღაც წამალი მიუღია, თავის ტკივილი ქონია. წინა დღეს მეორე დღესაც წამალი დაულევია და მეორე დღესაც და წასულა ასაცრებად. თვითნებურად მიიღო ეს მედიკამენტები თუ? აი მაგას ვადგენთ ახლა, რომ რატო მიიღო ეს მედიკამენტი, ვინ მიცა? 27 წლის მედის ექთნის გარდაცვალებასთან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება, რომელსაც ერთის მხრივ აწარმოებს შინაგან საქმეთა სამინისტრო, ხოლო მეორეს მხრივ ასევე მიმდინარეობს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ შესწავლა. სავარაუდოდ პირველადი დასკვნები უკვე მომდევნო კვირის შუა დასაწყისში გახდება ცნობილი. ასევე მედია ველოდებით ბუნებრივია ჯანდაცვის სამინისტროს პოზიციასაც, რომელიც ასევე გვპირდება, რომ უკვე მომდევნო კვირას მათაც ექნებათ დამატებითი ახალი ინფორმაციები.